მოვედი ძვირფასებო, უკვე არის ღამის 10-ის რაღაც წუთები. მე ეხა ტაფაზე ზეთით დავასხი და აქ მაქვს ხახვი ნიორი, ლობიანისთვის ვაკეთებ ამას. ვიცი, ბევრი არ უკეთებს, მაგრამ მე ვუკეთებ. ხმას ჩაუწიე დედიკო, კარგიდე? მიდი დედასული. მე ვუკეთებ და სხვათა შორის არავის ლობიანი არ მიყვარს, ჩემის გაჩა. ჩემი და ქალის რეცეპტით არის ის. საერთოდ არ მიყვარს და სანამ იმან არ გამასინჯა თავის ლობიანი, არ ვჭამდი ერთგან, ანუ მონაყოლი მათ ერთგან გავსინჯე, არ მომეწონა და მაგის მერე ლობიანს ვერ იტყოდნენ, საერთოდ მიხედვაც არ მინდოდა იმისკენ. ეს სულგუნია აქ რომ მიდევს, საყინულეში მქონდა და გამოვიტანე რომ გვეჭამა და ისედაც ხაჭაპურისთვის მინდა ცოტა. ჩუმად იმიტომ ვამბობ, რომ ოხრანი არ მომკლას. მოკლედ, ესე იგი, რამდენი საქმე მაქვს. ცომი კიდევ უნდა მოვცომო, არ ვიცი ეს ცომი მეყოფა თუ არა და მაგიტო, იმიტომ რომ როგორია გამოვაცხო, სადღაც 8 ხაჭაპური უნდა გამოვაცხო და პლუს ლობიანები. ასე რომ არ ვიცი მეყოფა თუ არა ეს ცომი. წესით უნდა მეყოს. თმა უნდა შევიღებო, ჩემი თმის კლასი და მომიტანა მუხა. ხო და მოკლედ აქ ეხა ჭამეს ამათმა წვნიანი, ზოგმა ლობიო ჭამა, ზოგმა წვნიანი ჭამა და მოკლედ გასარეცხები ჩავყარე. მერე აბა, ეგ აბანო კი არა და რა ქვია მაგას, სარეცხის მანქანა მაქვს კიდევ ჩართული და ისიც რეცხავს მუხას ტანსაცმელები უნდა გავფინო, ხვალ უნდა მოასწროს გაშრობა, იმიტომ რომ ზეგ სამსახურში უნდა წავიდეს, კი კვირა არის, მაგრამ სამსახურში უნდა წავიდეს და აქედან გამომდინარე ხვალ როგორმე უნდა მოასწროს გაშრობა, მაგრამ არ ვიცი. არ ვიცი მოკლედ რა იქნება. კარგი. ეხა ეს აღარ მჭირდება. ზეთიც მე მგონი არ დამჭირდება, არ ვიცი. ქონდარი ვიყიდე დღეს. დედა, სალათი რომ უნდა გავაკეთო, სულ არ მახსოვდა. ღმერთო. კაი, ამის მერე სალათს დავიწყებ. მოხრანის მოვიხმარიებ ბავშვების დაბანაში რომ ვუყო, აბა. ეს დიდი თასი დამჭირდება. ამიტომ მაინც ამოვაგოთ აქ ნაგები რო არის. კარგი. ეს დამჭირდება, ეხა მინდა ცივი წყალი, თორე დღეს წყალი არ მაქვს დანალევი. კარგი. ეხა მინდა სუნელი, ეს სუნელი და მერე ქონდარი. всё, ამას მეტი არაფერი არ მინდა, ლობიო დაჭყლეტილი მაქვს მე და ისე მაქვს შენახული. დღეს ისე ლობიოც გავაკეთე, ანუ შენელებული ლობიოც გავაკეთე ძვირფასებო და ცალკე კიდე ლობიანისთვის აი ესე დავჭყლიტე და ისე შევინახე. გამაგრებულია.. მაგრამ ის რო იმას იზამს, არ მქონდა ამის თავსახური და ისე ჩავდე. სამზარეულოს პარკი არ მაქვს. ხო და მოკლედ. ის რომ ჩავა ამაში, იმას იზამს. სარგობს ეხა კარაქი მქონდა მე ასაწონი კი არა და აი ესეთ. აი ეს გავუკეთოთ. რა თქმა უნდა, ხან ვუკეთებთ ძვირფასებო, ხან არა. ამას, მაგრამ იყო დრო რომ აი ცომში ლობიანს რო ვდებდი, იქაც სულ პატარ-პატარა აი ესე პატარ-პატარებს ნაჭრებს ვდებდი ლობიოსთან ერთად. ძალიან კარგია ეგრე. ძალიან კარგი გამოდის. ასე რომ მე რა ვიცი, ცოტა მოვაჭერ. კიდე დავამატებ მეთქი, მერე გადავიფიქრე, ძალიან ბევრიც არ არის საჭირო. ხო, ეხა ეს ბლომად გავუკეთოთ. მე მიყვარს რომ ეს ბლომად აქვს. ეს გავღვეს ერთი წუთი. ეს ეხა კარაქი უფრო იმიტომაც გავუკეთე, რომ აი ის რა ქვია, სქელი არის ის მასა. აი ეს ლობიო არის სქელი. მაგიტომაც იმას ვქენი. მქონდარი ორი მოვიტანე, ორი ლარის და ორი ეს გავსო, ორი ესენი. ჩემებს იცით, უმყვართ ძალიან ქონდარით დაჭყებილი. დედიკოს გემოვნება აქვს ამ მხრივ. მეც მიყვარს. ეხა ვიფიქრე, რომ ხვალ, იმიტომ რომ მე ადრე ავდგე და ყველაფერი მოვასწრო, ღუმელშიც გამოვაცხობ ხაჭაპურს რომ მოვრჩები თან და თან გოდე მითხრა, რომ დედიკო მე ტაფის მინდაო ლობიანი და ტაფისასაც გამოვაცხობ. მოკლედ აი ეს. შეიძლება ცოტა ბევრი იყოს სულელი, ამიტომ ნელა-ნელა გავაკეთებ, რომ მლაში არ გამომივიდეს. ნელა-ნელა ჩავამატებ იმ იმას გამზადებულს. აი ასე. ეს ეხა არ გვჭირდება, აქ იყოს. ესეთიც აღარ გვჭირდება ჯერჯერობით და მერე უკვე რა არის მაგი? მერე უკვე დავიწყებ სალათის გამზადებას. ეს კომბოსტო აქვს, ნიახური და გაღერღილი წიწაკა მაქვს, არ მახსოვდა მქონდა თუ არა და არ მგონია რომ მქონდეს, არა, არა მაქვს. არ მაქვს. მოკლედ, ეხა სტაფილოსაც მოკლედ, მაიონეზიც მოვატანინე, სტაფილო მოვიტანე, კომბოსტო მოვიტანე, ნიახური, ესე იგი, ნიახურს ერთი ლარი მივეცი, წიწაკას ერთი ლარი, ქონდარს ორი ლარი, ერთი, ორი, ოთხი, ექვსი, ამაშიც ორი, ესე იგი, ორზე მეტი იყო, მაგრამ იყოს რვა. სხვა დანარჩენი მქონდა, არა, მაიონეზი ვიყიდე კიდე. ოღონდ მაიონეზი ანიკო დეიდასგან ვიყიდე, აგერ ერთი ხომ მოვატანინე იმას გოდეს ცომისთვის რო გამოვიყენე და აგერ კიდე ერთი. ერთს იქეთ წავიღებ. ხო და ერთს აქ დავიტოვებ, იმიტომ რომ ცომისთვის კიდე შეიძლება რომ დამჭირდეს და რომც არ გამოვიყენო, მაინც კაი გამოდის ცომი. ყოველთვის კი არ ვიყენებდი მაიონეზს, მაგრამ მაინც კარგი. ეხა ეს გამოვრთოთ, ხო და დავიწყოთ აი ასე. ჯერ წვენი გავუშვათ. კარგი. ეხა ეს გავჭკიტოთ აქ. ეს ცხელი რო არის, გაათხელებს, იმიტომ რომ მე გავაკეთე ეს ცოტა თხელი. მიყვარს იქ ადვილად რომ იმავშვები, ვანაწილებ ამ შიგ თავს ცომში. ამიტომ არ გამიკეთებია სქელი, მაგრამ აგერ კი ხედავთ როგორი გახდა. მე ვფიქრობ, რომ არ დავახურე მაგიტო. თან მეჩქარებოდა ხალხო. მოკლედ, ისეთი ღამე მქონდა წუხელ, სანერვიულო, მაგრამ უბრალოდ ვერ მოგიყვებით. ასე რომ რამე ისეთი არა მოხაზდა ჩემ შორის, არა ნუ გაგიხარდებათ, ნუ რას უყარს რა ვარ. ეს იმათ ვეუბნები, ვინც სპეციალურად უყურებს, როღონდაც რამე ცუდი გამოიჭიროს. ძვირფასებო, იცით თქვენი იქ. ხო და ღამე დავწექი სადღაც 5-ის ნახევარზე. ბუდელნიკი დავაყენე, ანუ მაღოძარა დავაყენე 8:22 წუთზე. ესე იგი ციხის 22 წუთზე დავაყენე. რო რაღაც პრობლემა მქონდა, ის როგორმე უნდა მომეგვარებინა და მადლობა ღმერთს. ღმერთს უდიდესი მადლობა, რომ მოვაგვარე. ლიკა დამეხმარა. ეს ჩემი შურღაია. ლიკა დამეხმარა, ლიკა რომ არა, აი არ ვიცი, მომიწევდა ქალაქში გაქცევა და იქ არ ვიცი შევძლებდი თუ არა მოგვარებას. რამეს გავაკეთებდი აუცილებლად, ისე ვერ დავტოვებდი, მაგრამ მაინც რა, როგორ გითხრათ. ღამე არ მეძინებოდა, ისე ვიყავი. კიდე დაიმატებს. კიდე დაიმატებს. ცოტა სიმძაფრე მაკლია მე. ყოველთვის უმეტესწილად სულ მრჩება ხოლმე ეს ქუნდარიანი მასა. ხახვი, ანუ იმდენად უყვართ, მართლა ბავშვებს გექცევით ეს ჩემი ლობიანი, რომ ზაკაზებიც კი მაქვს ხოლმე, რომ აი გააკეთე, დამპატიჟე. ეხლა ისე მალე დამთავრდება ეს ზაფხული, გამოძინებასაც რო ვერ მოვასწრებ მე. სოფელში მინდა წასვლა, მაგრამ არ ვიცი. სულ რო არ ვეტყვი, ისე წავალ, თუ გადავწყვეტ წასვლას, არ გავაფრთხილებ, ისე წავალ, რაზე გავაფრთხილო. აი ნახეთ. მე არ ვატარებ, იცით, მაგრამ ძალიან, ძალიან კარგად არის დასრესილი ეგ. კოვზი პირში არ მიმიტანია, პირთან იცით. პირთან არ მიმიტანია კოვზი. ხელზე იმას ვშვრები და მე მგონი არ უნდა. რატომ იცით? რატომ არ უნდა? იმიტომ რომ ჩემთვის ხო არ მინდა მარტო. სადაც აი იქ რო გემრიელად სხვებმაც მიირთვათ, ისედაც ეხა ამას აქვს კარგა მზაფრად გემოები იგრძნობა. ამიტომ მეც არ დავამატებ, ის იყოს. გადავიტან მერე ჭიქაში და გასინჯა დედა? კი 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 კი. ხელი. გეგა! გამისინჯა ლობიანს. იმას ლობიოს, ლობიანისთვის. კარგია. გინდა გამისინჯო, ოღონდ ცხელია, ცხელი არ არის. აი. ეპ, ხელი აჯაღო. მაჩვენე? ხელი მაჩვენე? ასე? ე. კაია. როგორია? მაგერია? გეგას უყვარს ხალხო, როგორ უყვარს გეგას და ხვალ ერთი თუშეთზე, იმიტომ რომ მუხას ერთი ხაჭაპური ორი ლობიანი მუხასთვის მინდა. იქ მარშრუტკაში ლობიანები საჭმელად მინდა და ხაჭაპურიც ცალკე და ხუთი ხაჭაპური ცალკე მერე იქ რომ მიირთვან მასწავლებელიც რო არის მძღოლი რაღაც ადამიანები რო ვართ იმათთვის. იმათთვის. რა თქმა უნდა ბავშვებისთვისაც და ჩვენთვის. ხო, ეს მზად არის. ვსო. ეს მორჩა. ეხლა შევუდგები მე სტაფილოს სალათის გამზადებას, დავიწყებ. აი ესაც დავამატებ, იმიტომ რომ ბევრს დავაკეთებ და აქაც მოქონდეს. ყველას რაზე წავიღებ, ვინ შეჭამს ამდენ სამას, იმდენი საჭმელი იქნება. ის რაც უნდა ამდენი სალათი, უბრალოდ მე მიყვარს, თათიასაც ყარებია და ძალიან გამეხარდა რომ თქვა მეც მიყვარსო. ამას უხდება დაღერღილი წიწაკა ძალიან და მაგიტომ ვიყიდე. თუ გინდა გასინჯეო მითხრა იმ ქალმა. ნიახური ცოტა, ეს ერთი ღა. აი ეს ერთი ღა, ხუთი ღერი არის აქ. არა, ნა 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 ნა. ესეც იმდენია, ამას გავაკეთებ და ამას შევინახ. მეტი არ უნდა, ნიახური სულ ცოტა. ქინძი და ოხრახუში ერთი რაოდენობის მაქვს სულ ხოლმე და ეს მაქვს ბაკია. სხვა მაქვს? ვუი, კიდე გავიყიდეთ ეხა მე და ლიკა, მე მაქვს აქ ლიკასიც და ჩემიც. შეიკი ვიყიდეთ ხალხო. შეიკი ვიყიდეთ. მეც და ლიკა. ოთხი წასაღებად ფერების მიხედვით წითელი, ეს მომწვანო არის, ეს დანალევი გვაქვს, იცით, სექსი პლაჟზე არის ეს. ეს არის shake კოქტეილი Basil Beauty, ეს არის შპრიზი, შეიკ კოქტეილი შპრიზი და მეოთხე მაქვს კიდე ბორა ბორა. აი ეს. ხო და მოკლედ ხვალ დასალევი გვაქვს ჩვენ. მე და ლიკას. ესე და ამგვარად, კაი, ეხლა მარგარინს გამოვიტან, ისეც აქმედო, ადგილი არ მაქვს იქ და. სად დავდო? მაგის იქ დავდოთ. კარგი. მოკლედ ეს. ხახვი მაინც დამჭირდება, ოღონდ დავამატებ კიდე. წვანილებს გავასუფთავებ. ძალიან ადვილად ვაკეთებ ამას, უბრალოდ დრო მაინც რო უნდა ეგ არის. ნიორი. აქ ეს გოდეს მოვატანე დღეს, არ ვიცი გეგას, არ ვიცი გოდეს არ მახსოვს. ქინძი და ოხრახუში და კიდევ აქ ნიორი ორი თავი, მაგრამ რაღაცნაირი. ოხ მოკლედ აქ კი მაქვს არეულობა, მაგრამ რომ არ მქონდეს ისე არ გამოვა, ეხა დღეს ისეთი ის მაქვს. ხო, ეხა ეს გავრეცხე და აქეთ გადმოვიტან, ამ თასს გავანთავისუფლებ, რომ მერე ეს თასი მჭირდება. კარგად რომ შეურიო ერთმანეთში, ამისთვის ეს დიდი თასი უფრო მაწყობს. ბევრჯერ მინახია, რომ საერთოდ არ რეცხავენ ამას, უბრალოდ. მანილს მოაყრიან და მერე გადაწურავენ, მაგრამ რა ვიცი, მე ისე არ გამიკეთებია და სულ რადგან ვრეცხავ, ეხაც გავრეცხე. გოდე, ტრუსით აქეთ არ გამოიარო, არ მინდა რომ დამიბლოკონ ვიდეო. მუხა ბანს ეხა ბავშვებს და აგე რა, 11:15 წუთია. ეს მეორეც მაქვს, მაგრამ იმდენად მაღალზე მიდევს ესენი თასები, რომ არ გინდა რომ მაგას მიწვდე და ეხა მუხასაც ვერ მოვაცდე, რადგან ბანს ამ ბავშვებს გირჩენია რომ ის გააკეთოს და მე მეყოფა ეს თასებიც. მოკლედ მწვანილი გავრეცხე, ხახვიც გავრეცხე დავამატე. აქ წიწაკა მაქვს კიდე გარეცხილი, სტაფილო გათლილი გარეცხილი მაქვს, აქ მაქვს კიდე ხახვიდან მეტი. მოკლედ ეხა ამას იმას ვიზამ მე. გავხეხავ, მწვანილებს მერე დავჭრი. აგერ სახეხავ. ის მეორენაირი სახეხიც მაქვს, მაგრამ ეხა ამით გავაკეთებ რა მინდოდა. ხო, ამას მოვაყრი მარილს. ბევრი არ მომივიდეს, ესე იყოს. აი, ასე დავფარავ იმას. მოკლედ, გავხეხავ და მერე მოვალ. ეხა ბანზა ტანტარა რო გამომიჩნდეს დამიბლოკავს. მოკლედ, ძვირფასებო, აი, ნახეთ. ასე გამოიყურება. ხუთი ცალია. ერთი იმის შიგნით არის ჩემი ხაჭაპურები. ეს, ძალიან რბილია. ეს ორი ლობიანია იმისი. ღუმელში გამოვაცხე და ეს სამი რაც მოვასწარე, კაფაზე გადმობრუნებულია. ორი ხაჭაპური მუხას გამოუცხვე და ერთი ესეთი ლობიანი მუხას ჩავუდე. მოკლედ, აქ მაქვს სალათი. ესე გამოიყურება, წვენიც არის. და იცათ გაჩვენოთ ის წვენი. ხო, მოკლედ, ეს სალათი, აგერ კალვის დიდი მაიონეზიც მიმაქვს, ვისაც მოუნდება, გააკეთებენ. მოკლედ, ეხა აგერ ქაღალდი მაქვს, პერგამენტის და შევქუთავ ეხა ამათ ყველაფერს. უი, ხო, აქ მაქვს ეს გზისთვის გოდეს კრუასანი, ორეო, დიდი ორეო, იმითი, რა ქვია, დიდი ყუთით რა, ერთი დორიტო გეგას, ერთი გოდეს, მიწის თხილი მე და ორი დონატი, ეს უფრო გეგას, იმიტომ რომ გეგა არ ვიცი იქ რას შეჭამს. მოგესალმებით ძვირფასებო, როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? დედას გაბურწკნული. მოკლედ მიდივარ დღეს ქობულეთში. გეგა. ხო და 10-ზე აქ ვიქნებითო თქვეს. 10-ზე იქ იყავითო თქვა ჯამბული მგუში. ო და აწი მოვა ის ავტობუსი ადრე მოდის ხოლმე. გასვლა არ არის გოგო? ა? გასვლა არ არის კი. თუ უფრო გვიან. 10-ზეო თქვა კაცო. მე რა ვიცი. არ გადამრივ ეხა ერთი საათი აქ ვიჯდე? კი. იჯდები და წავალ იქ. დედა ცხელა.